გამარჯობათ და დილა მშვიდობისა მეგობრებო, მე ვარ ნიკოზია და გიბრუნდებით ახალი ვიდეოთი. დღეს, როგორც იცით, უკვე 1 იანვარია, მაგრამ მე არ მგონია ახლა ჩემი ნაძვის ხის ქვეშ რო საჩუქრები დამხვდეს. რადგან ჩემმა დედამ უკვე 5 საჩუქარი მიყიდა. კარგით, ახლა მე ჩავიცვამ და მალე დაგიბრუნდებით ერთი 5 წუთში, კარგით? всё, ჩავიცვი. მინდა შევხედოთ. დამხვდა! როგორ გამიხარდა? მე მგონი საერთოდ არაფერი არ დამხვდაო და მგონი თოვლის ბაბუამ გაიგო ჩემი ჩუმი სიტყვები და მომიტანა პირდაპირ, აბა რამდენია? 1 2 3 4. მოდით აი ესე დავდებ ჩემ პლანშეტს. და მე კიდევ არ მithქვა რომ მე ახალი პლანშეტი მაქვს. კარგით, მოდით ეს ამოვაკეთოთ, ეგ რა. შეხედეთ ეგ რა არის. კარგით, მოდით ეს ისე გავხსნათ და ორ წამს დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით, მაპატიეთ, აი ეს გამოვიდა რაღაცა და დამიცახა. ჯერ კიდევ სცინავს. კარგით, არა, მაგაზე არ ვილაპარაკოთ. ესე და უფს, მეგობრებო, არაფერი არ იყო. ერთი ბაძას უნდა გადმოვალ და კარგად ხარ პლანშეტო, ხო არ გაფოთი. გავხსნათ ასე. აა, უი, ესენი ეს სკოჩი აქვს. აი ხედავთ, სკოჩი აქვს. მოვალ, მაგრამ დროს მოვიტან. სად არის ეგ მაკრატელი, მეგობრებო, მოდიშით. ორი წამი, არა, რაში მჭირდება მეგობრებო, მე მაკრატელი რო ესე ძაგერა მაქვს. ეს ჯანგალი ჩემი მომხმარე, ბევრჯერ მომეხმარა. ჰოპა! აი ამ ჩანგალმა პატარა მომეხმარა. გაგიგონიათ ასე? ჩანგალმა დაგეხმარა სკოჩის მოძრობაში. მე არ გამიგონია. მომაცინეთ აქედან ეს სკოჩი. გამოტანჯვა უკვე. მეტი გავხსნათ არ მაინტერესებს. ძალიან მინდა თქვენთან ერთად რომ გავხსნა ეს ყველა ოთხი საჩუქარი. ვაუ. ხო, აქეთაც არის სკოჩი, რა ხდება? სკოჩების სერიალი უნდა გავაწყო და გახსნები ის? სად წავიხე ეგ ჩანგალი? დაგერა? ჩანგალა მაპატიე, ისევ მჭირდება შენი დახმარება. აქ ასე გავხსნათ, ეგ მგონი ერთი ნახევარსაათიანი ვიდეო კი გამოვა მგონი მეგობრებო. დამანებოს თავი ამ ხო ჩანგალმა კი არა, მაგ სკოჩმა დამტანჯეს უკვე მესამედ მეწებება ეს სკოჩი. და კიდევ მე ორ ვიდეოს დავდებ მგონი დღეს, რადგან 12-ის ნახევარზე ახლა ჩვენ დეიდასთან ჩავალ და იცით მე გეტყვით, კარგით? ეგ სიურპრიზი უნდა იყოს. ანუ მე და იამ, მე და ჩემმა დეიდამ იამ, ეხლა არ გაიკვირვოთ რატო ქვია ია, იას ქვია, მაგრამ კიდევ სახელიც არსებობს ია. ო, შეხედეთ, ესე რა გადგა? პირველად მიჭირავს ვაფშე ასეთი ლამაზი და ძლიერი რა გადგა. ეს არ გვინდა. ესე მოვაცილე, მე. აქ ასე მოდით გავს. და გამოძვერი უკვე და მაკრატელი მჭირდება, მოვალ ახლა ეგ ჩანგლის მაგივრად გამიჩნდება ეხლა მაკრატელი. 1 2 3. აგრადე იქ გამოჩნდი. აი მეგობრებო, მაგრად ერთს გამომიშენდა თუ არ გკვირდებოდათ. ასე ეს რა მაგაი რა გატკა. რა იცი დედას აჩვენებ. მამა. დე. შეხედე, პირველზე მიკვიძი რა. ანუ ეგ აი ესეთი სპორტული თამაში, ანუ იქ აი როგორც ტირში, ოღონდ ასეთი რაღაცით, ხო იცი? რა გატკა? ხო, რა გატკა. იქ ბურთებით უნდა ესროლო ჭიქებს. აქ ვერ არის სწორი, ეგ სოფლისთვის. არა, ჩვეულებრივ პატარა ჭიქებს. ნორმალ ჭიქებს, კაცო, მოყვება? კი. ხო, მაგრამ ეს შემთხვევაში სხვაგან მოარტყა. არ მოვარტყა, მგონი. ანუ ხო არაფერი. ხო ასეთი ვაჩვენე, ცოტა დავიკამათეთ უკვე. და ასეთ პოზაში უნდა დავარეზოთ ეს ჭიქები. საინტერესო თამაშია პირველ და კიდევ იქ მიშინებიც არიან, ანუ ყველაზე მაღალი 100 ქულა. საშუალო 50 ხო ყველაზე პატარა კიდევ ეს და ხო მოდით აბა ვითამაშოთ ეს აი. აბა დედაზე ცუდად ხო გაჩვენებ, ჩემი ბრალი არ არის. აი რა ლამაზია. აი მოდით ორ წამს კამერას გამოვთავ. კარგი, რო ვარ მეგობრებო. კარგით. მოდით მოდის თამაში. დავიწყებ ეხლა იქ ვიდგები. აი რა გადავდოთ კიდევ იქ იცით რამდენი რამე არ. არამედ ხუთი კი არა, ხუთი, არამედ ოთხი საჩუქარი კი არა, ხუთი მიგეს. ვა! რა მაგარია, კარგი, აქ არის სულ ხუთი ბურთი. აა, მოდი დავაბანქოთ ეს. ეს, მერე ეს, ესე და ეს ასე. ეს აქ, ეს აქ, და ეს აქ. ნუ, რაღაცა ასე. ეხლა რა გატკა სად არის? გაიწიო. უპს, მაპატიეთ მეგობრებო. რაღაცა სულ რაღაც ზუსტი ვარ დღეს. აუ, ხო. და მერე 42 ნახევარზე სადაც უნდა ჩავიდე და პაუზით ჩამოვიტან. ნუ გაგიკვირდებათ, ეზოში საერთოდ მომიტაცებენ. აქ ახლოს შემიძლია და ცხოველს მე 17 საათი, მე 16 საათზე როგორც. აუ, როგორ უნდა დავალაგო ახლა მომეხმარეთ მეგობრებო და დამილაიქეთ და გამომიწერეთ არხი რომ მომეხმაროთ. გამოწვევას და გადაწვევას არ იყო საჭირო, მაგრამ ნუ იცი რა, ეგეთია. კარგად ჩანს, ამ შევხედო. კი, ჩანს. აი, ფიქს რა გატკას ეხლა ვიღაცა ვისური აქ არის. მოდი ახლა. მოდი. აა ეს ასე როგორ უნდა და დებილობა ზემოთ აფრინდა და არა მიმართულად. ეხლა უკან ო ჩემი მიშველეთ ვინმე. ო სხვაგან მიდის ეს ბურთები და არა იქეთ, სადაც მე მინდა. და ეხლა ოი მე და მეგობრებო, აი ეს თამაში ხო მგონი ძალიან რთული არის, როგორ ისურია. და უკან მიდის ჩემ და პოპაში. რა უნდა ჩემგან, აუ? მოვიგე მეგობრებო, მოვიგე, მომილოცეთ. მეგობრებო, შემდეგი ჩვენი საჩუქარი არის პლასტელინი, მოდით შევხედოთ რა ფერი არის. 30. ნუ გამოწერით ზომი არ მომწონს, აი ესე რომ ეგრევე რო ვხარჯო, მაგიტომ მოდით არ გამოვწერთ რა, ხო გამოვწერთ. თუ მოგინდათ, ნუ თუ გინდათ ხო ძალიან მაპატიეთ, ვერ არ მომწონს ასე. პირდაპირ გავხარჯო ყველაფერები. მეგობრებო, შემდეგი საჩუქარი არის რუსული მაფიის თამაში. მე მგონი ყველა მიცით, მე სკოლაში ხანდახან ვთამაშობ, ესე ძალიან ცოტა ადამიანები ვართ. იქ პლანშეტის წამოღება ეხლა არ შემიძლია მეგობრებო.. არც ერთხელ არ სვენს, არ წალახავ, რადგან სიმბარათე არ იდება. და ესეც სიმბარათე არ იდება და ესეც მობილური მონაცემები არ მაქვს. ეგ რა? ეგ რა? მასკები? ჰა. ო, მაგრამ არაფერი ვერ დაინახონ. გასაგებია, შეხედეთ. იცი. ეს მასკები არის, რომ ვერავინ ვერაფერი ვერ დაინახავს, აი ესეც დაიძინეთ ამბობენ და შემთხვევით რომ გამოიჭირდა. აი კი, თორსა. ეგ ინსტრუქცია, ანუ ყველაფერი გასაგებია, მერე წავიკითხავ და ესეც კარტები. აქ აბ აბი მა ველ გრო. კარგად არ ვიცი ახლა რუსულის წერა კითხვა. რაღაცეები. Телохранитель რა მე აღარ მახსოვს ესეთი კარტები. კარგი, მე გავარკვევი. ვსო, მეტი აღარაფერი აღარა. კაი, შემდეგი საჩუქარი მოვიტან. კუკუ, დავინახე. და ესე ჩვენი მეოთხე საჩუქარი, ნუ ან არის? მოგვწონთ ვინმეს? კაი. და კიდევ იქ იყო მეხუთე საჩუქარი აქ. ნუ ეგ აი კამფეტები გილოცავთ შობა წელს. მეც ყველას ვულოცავ შობა წელს. მოვატიეთ, გუშინ რო ვერ გადავიღე, კარგით. შემდეგ წელს მგონი გადავიღებ. არ ვიცი თუ დედა მომცემს უფლებას და როგორ უნდა და ეგ არის 300 გრამიანი კამფეტი. ერთი. ე როგორ იხსნება? მოდით უკნიდან გავხსნათ ახლა რა. აბა არ იხსნება. რამდენ წუთიანი? აა 12 წუთიანი, მე მეგონა 30 წუთიანი არის. და გაიხსენი. ა კიდევ აქეთკენ არის და რა მარტო ეს? ასე. შა და რა საყვარელი დავლიქის ვაკუარი თოვლისგან გაკეთებული და უამრავი კამფეტები. ერთი დედას და ჩვენ. კაი, ეხლა მორჩება ეხლა მალე ჩვენი ვიდეო და ნახვამდის. მეგობრებო, დამავიწყდე რომ ეთქვა კიდევ. გილოცავთ შობა ახალ წელს, გუშინ უნდა მომილოცა მაპატიეთ. მრავლად დაესწარით და თქვენი ყველა სურვილი აგისრულდეთ. პაკა.